აი მე თავი. აუ, თავი როგორ მტკივა. თავი როგორ მაგრა. ვა? ჰა? ჰა? რა ხდება? უკაცრავად. შენ ახალო ძლივს გაიღვიძე. მოიცადე. და რა ხდება? უკაცრავად რა ხდება, რომ ამიხსნათ? რა ხდება და ამის მერე მე მორჯილები. რა? ამის მერე ანუ რის მერე? ეხა ამ წუთიდან მე მემორჩილები. რატო? იმიტომ რომ მე აირონ გოლემი ვარ. მე შადოუია. არ შეასრულებ ჩემს წესებს და აგაკაპოტებ. მოგკლავ. კარგი, კარგი. როგორც ჩანს ძალიან ბოროტია მეგობრებო ეს. და რა უნდა შევასრულო? აი იქ ჩესტი დევს. მიდი, აიღე ისინი იქ რაც დევს. ჩადი შემდეგ აი ამ გამოქვაბულში. მერე? ამომიტანე კარგი მატერიალები. მერე? გექნება ორი წუთი შესვენება. მერე? და ვენახია ორივეს მიხედავ. კარგი. ჯანდაბა. და GMG Squad. მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დღეს ჩვენ ვიწყებთ ახალ რუბრიკას, ეს არის პირველი ნაწილი გადავრჩი საშიშ გოლემს, ნუ როგორც გვითხრა გოლემმა, შადოუ ქვია თვითონ და რა ვიცი, გაქცევას ვერანაირად ვერ ვიფიქრებთ, ანუ ნახეთ, შეხეთ რა ხდება აი აქ. და კარგი, რაც გვითხრეს, მოდი ჯობია გავაკეთოთ ეს დაიმონდის წერაქვი და დაიმონდის ცოხი, უფრო სწორედ, თუ რაცაა. მოდი, კარგი, ავიღოთ მატერიალები. ესე, როგორც გვითხრეს. ეგ არის, ავიღეთ, მოდი ეხა წავიდეთ. სად დავდო ეს მატერიალები? ისევ იმ ჩესტში. კარგი. გავდოთ ეს მატერიალები. ჯანდაბა. ესე. ახლა კი დაიძინე. კარგი, დავიძინოთ. გათენდა. ეხლა კარგად მომისმინე. აი ჩემ ვინახს ხედავ. კი. ეხლა იცი რას იზავ? რას? ამეებს ყველაფერს აიღებ. ამ ჩესტში ჩადებ ზედმეტი რაც დაგრჩება. მერე? და შემდეგ მეორესაც გააკეთებ და იგივეს იზავ იქაც. ხო, კარგი. ძალიან, ძალიან ცუდი ადამიანია და აუცილებლად უნდა გავიქცე. აუცილებლად. აქ ასე გაჩერება არ შეიძლება. კარგი, დავრგოთ უკან ისევ. დავრგე, არაფერი არ დამრჩა. მერე ისევ იქ წადი. გააკეთე რასაც გეუბნები. კარგი. აქაც არაფერი არაა ამოსული. მაგრამ ჯანდაბას ავიღოთ. ესე. და როგორც ხვდები და როგორც ხედავ აქ ვილიჯერები ყავს გამოკეტილი. ეი, გამარჯობა ვილიჯერო. გამარჯობა მეგობარო. მეგობარო, კარგი ვიმეგობროთ. შეგიძლია მითხრა ეს ვინ არის? ეს ძალიან საშიში პიროვნებაა. მას მთლიანი სამყაროს დაპყრობა უნდა. კარგი. ცუდია. ძალიან ცუდია. და არაფერი გსმენიათ სხვა მასზე. უკაცრავად. არა მეგობარო, არაფერი არ მსმენია სხვა მასზე. მეც გუშინ დამიჭირეს. ძალიან ცუდია რა. იქნებ დამეხმარო. რა ხმა მაქვს? იქნებ დამეხმარო მეგობარო. კარგი, მაგრამ კარგი, ერთ რამეს გეტყვი. აი ამ სახლში არ შეხვიდე, თორემ ცოცხალი ვერ გადარჩები. და ვისი სახლია? ეს აი რო გოლემის სახლია. კარგი. როგორც ყველაფერი გავიგე. აქ შესვლა არ შეიძლება. აი ესე რომ შევიწრიტო იქნებ. ო, იქ რაღაც არის. იქ რაღაც არის. იქ როგორ შევიდე? იქ რაღაც არის. ჯანდაბა. შენ ბიჭი რას აკეთებ? არაფერს. უბრალოდ აქეთ იქით დავბივარ. კარგი. შემდეგ ისევ ჩადი ახლა და ამომიტანე ყველაფერი. ძალიან, ძალიან საშინელებაა და თუ მოგწონთ მეგობრებო ესეთი ვიდეოები, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ამ ბოლო დროს ჩემი არხი ცოტა უბერავს გამომწერები, ან მართლა მემატება და ისევ ჰაი-ჰუი და მაკლდება და რაღაც ხდება, არ ვიცი. მაგრამ არა უშავს, სხვა გზა არ არის. რაღაც გამოსწორდება რა როდესმე. კაი, კარავებია როგორც დავინახე, ძალიან დაცული ადგილია. აი, ეს კარები უნდა, ეს კარები უნდა, ეს კარები უნდა გავანგრიო. მიდი, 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 არა. მიდი, არა, აზრი არ აქვს. შენ მაგ კარების გაანგრევას ცდილობ. მაგას ვერასდროს ვერ გაანგრევ. ო, მართალია ძალიან რკინაა. ზედმეტად ძლიერი მატერიალისგან არის გაკეთებული. ის სახლი, ისიც, ესეც იგივეა. ახ, როგორ მოვიქცე აქედან, როგორ გავიქცე? აი იქ ჩესტი რა არის? ის ჩესტი ნეტა რა არის? აი ის ჩესტი ნეტა რა არის? აა, კარგი, აქეთ მოვიდა მაინც და მაინც. უნდა ვნახო. რა დევს იქ? ოკეი, კარგი. არა, იქით იყურება, იქით იყურება. მეგობრებო, მეგობრებო, ხო არ იცით აი ამ ჩესტში? აი ამ ჩესტში რა დევს? არა მეგობარო, არ გვსმენია და არც ვიცით არაფერი. და რო ვნახო? არა მეგობარო, რაღაც საშინელება შეიძლება იყოს. კარგი. როგორც გაიწყობა. და საშინელება რა? შეიძლება არაფერი იყოს და უბრალოდ მასატყუებელი საყუღარო იყოს და შემდეგ გოლემმა მოკლას. კარგი, გოლემს რო ვკითხო, არც ისე კარგი იდეაა, მაგრამ რა ვქნა, რა ვქნა, აი ამ მატერიალისგან რამეს ბაქეთს მაინც ავიკრაფტავდი და მაღლა ავიდოდი, მაგრამ ხე, ქვები არა მაქვს. გამატარე. ეხლა გავიდა, ეხლა გავიდა, გავიდა. არა, არა, ისევ აქ დგას. იქ რაღაც ცუდად მიდის თვალი, რა გინდა იქით? აა, არაფერი. ესე კაია. მართლა წადი ეხლა. გააკეთე რასაც გითხარი. ანუ მივხვდი. როგორც ჩანს, ისევ ისინი უნდა ავკრიფოთ. მაგრამ ისევ 8 ცალი რჩება რა, რა აზრი აქვს ამის აკრეფვას? გააკეთე ბიჭო, რასაც გეუყრები. კარგი. ესე. ახლა აქ ძალიან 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 დამტვირთველია და ძალიან საშინელია ადამიანი. როგორ უნდა გავექცე ამას? ნეტა როგორ უნდა გავექცე? ხო გაიცი რა? კარგი. ესენიც გავაკეთოთ. ახლა შემდეგ ისევ აქ ჩასვლა მოგვიძევს. ხე მაინც მქონდეს რა, ამას რო დავანგრიო სახლი, ეგრევე მიხვდება რომ ვიღაცამ გააკეთა და მე დაკითხვაზე გამოვა და დაგვერხება. როგორ მოვიქცე, როგორ მოვიქცე? აქიდანაც ო! შენ ბიჭი, ჩამოდი დროზე! კარგი, კარგი, ბოდიში, ბოდიში არ მინდოდა. მე ჯერ მაგას გააკეთებ. აღარ დაგინდობ და მოკლავ. ფუ შენი ამის ზღვის წინ ეს რატო გავაკეთე? ესე იგი აქ გადაძრომა შეგვიძლია ჩვენ.. ძალიან კარგი. მიდი აბა გააკეთე. ეგრევე მოკვდები ბიჭი. არა, არა, არ ვაკეთებ. საჭმელიც რო გვინდა. ძალიან, ძალიან ცუდი პირობებია. ვერაფერსაც ვერ ვიძებ. თან ეს სულ აქით იყურება, სულ აქით არის. იქით საერთოდ არ გადის. აი აქ რომ გამოვიდეს, უბრალოდ არ შეუძლია. სულ აქ რატო ვარო? ის ჩესტი ვნახო, აი ის ჩესტი ვნახო. აა, ცუდი ამბები გვაქვს მეგობრებო, ძალიან ცუდი ამბები გვაქვს. თქვენ კიდე დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ვიდეო დაალაიქეთ და არხი გამოიწერეთ. თუ არა მოგაკითხავთ და თქვენც მოკლავთ. ფა ეს მართლა ძალიან გიჟი ადამიანია მეგობრებო, შეიძლება მართლა ეგ გააკეთოს. ოფ კარგი. წვეთი გამოგვაქვს და ამომიტანე მატერიალები. კარგი, გავაკეთოთ ისევ ის, რასაც გვეუბნება. ამაზე ცუდი პირობები, რასაც მიმუშავია საერთოდ ამ ცხოვრებაში, არაფერი არ მქონია რა. მაგრამ პრინციპში რანაირად უნდა იყოს აქ საერთოდ რამე კარგი. ვერაფერი ვერ იქნება აქ კარგი. ისე ლაპის ლაზულები აქ არ დევს? საინტერესოა. კარგი. ისევ ნახე ეხა საერთოდ აქ მივიდა, ვერაფერს ვერ ვიზამ. მოიცადე? ვაიმე არა, ძალიან დიდი სიმაღლეა, ძალიან დიდი სიმაღლეა აქედან ვკვდები. სად გადავრჩით მეგობრებო, სად გადავრჩით? საჭმელები გვინდა რა, ყველა დამშიერებულები ვიქნებით ეხლა აქ. ჩემს გარდა ყველა იქნება დამშიერებული. კარგი, მოკლედ. პატარა ვიდეო გამოვიდა და ამ ვიდეოებს დიდს ვერ დავდებ, პირდაპირ გაგაფრთხილებთ. ამით დავასრულებ ჩვენ გადაღებას. დაგემშვიდობებით, აბა ჰე, აბა ჰო, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გთხოვთ, გამოიწერეთ არხი, გთხოვთ. ჯანდაბას გადავწყვიტე რომ გავათამაშო, გათამაშება მქონდეს, მაგას მოვიფიქრებ, მაგრამ გათამაშება აუცილებლად იქნება, მეგობრებო. და რავი რა. მთავარია თქვენი აქტივობა. დაგემშვიდობებით, აბა ჰე, აბა ჰო და ბაი.